სად აბა როცხაც, ოღონდ მართლა გეუბნები. თვითონ რავი მოდის. კაცი რა ტიპია? ვიჟია ჩემ. აუ, იჯექი შენ და აი ეგ თანხი და აუ, მე წუწუნასას მივშენე. სალამი მეგობრებო, მოგესალმებით. ბანდა. რა ზ ბანდა ბიჭო. შენი მოიფიქრე რამე. ბანდა. მოგესალმებით მე და ჩემი შვილი ალექს დავითიჩ მახარაშვილი, კი არა და გიორგიევიჩ მახარაშვილი, ჩაარტყვი. მაშ უნდა რა წვრთნილი უნდა იყოს? რა. რა. როგორ ერთს ეს MSI-ს რეკლამა ჩემმა შვილმა მოიტანა. კი არ მოვიტანე, მაჩუქე და მოვიტანე. დღეს მეგობრებო ძმდებო განვიხილავთ ბევრ რაღაცას, მაგრამ მანამდე უნდა იცოდეთ, რომ ქშია ისტორიაში ორი იუთუბერი არსებობს, ვინც შევიდა ისტორიაში, ეს იყო არა, 2000 ბილიონი. თვითმფრინავიდან გადმოხტა, თვითმფრინავი ააფეთქა და დაიჭირეს და მეორე მე, რომელმაც სახლი გაათამაშა. ათამაშებს. დღეს და დღევანდელ გადაცემაში იქნება მეორე მინიშნება. ხალხი უკვე მწერდა, მაგინებდა ყველგან რომ მახარ ვიდეო სად არისო, მე მეგონა ჩემი ყურება უნდათ, მაგრამ სახლი სულ მისცემს ყველას. დღევანდელ მინიშნებაში იქნება სამი ფოტოსურათი, რომელშიც ერთი ციფრი იქნება ჩაშიფრული. წარმატებებს გისურვებთ, ეს არის ტელეფონის ნომრის კიდევ ერთი ციფრი, ვინც ვერ მიხვდა, წარმატებებს გისურვებთ, ჩვენთან ერთად არის ალფა სახლი, თუმცაღა ჩვენი მამა მარჩენალი, ჩვენი გენიალური სპონსორი და ჩვენი ბურჯი, შეიძლება ითქვას საძირკველი, შეიძლება ითქვას 12 სართულიანი შენობის. მამა დაწყნე, დაწყნე. ძალიან დიდი ჯებირები, ეს არის ბეტსონ პოსლიკი. სპორტ, პოსლიკ. ჩვენი მუდმივი სპონსორი, ანუ ჩვენი სტაბილურობის სპონსორი არის ბეტსონ სპორტ რა. სადაც გაიგებთ ბეტსონ სპორტს, იქ არის სტაბილურობა. თუ პოდკასტის ლაივ ჩაწერა იქნება, ასევე ინფორმაციას მოგაწვდით, რომ პოდკასტს შეგიძლიათ უყუროთ და ლაივ ჩაწერაზე ინფორმაციას მოისმენთ. მე რო არა ვთქვათ, რომ რატო არ გითხარიო, პოდკასტს უყურეთ და გაიგებთ ყველაფერს. დღეს დღევანდელი საკვები არის, დღეს რა იქ ინდურები არ იქნება, იმედია, ჩემს ეს ზღვის პროდუქტები არის რა არის ესა? აა ეხა ინდუელი თუ არ უშუალოდ წავდი, მაგრამ ინდუელებში და ეს რა არის, ანუ ხმა ვაფშე არა. დღეს გავსინჯავთ ფის არაფერი არაა შეგნით. არაფერი არა. ახიეტო სულ. აუ, რა კაი სუნი ამოვიდა, სუნი მომეწონა. სუნი მოგეწონა? ხო, რა, ხორცისაა. ესა. მოიცა, აი ხო, ვნახეთ რა უბრალოდ რა. ეს არის ლაფეხების მწვადი. გასინჯა? არა, ვარ. არის კალავ, ცოტნე, გუნდიშა და შევარდნაძე. ო, ყარს არ მინდა რა. მაშინ თუ არ გინდა დადე აქ და ეს ვითომ ეს არის კარგი. ყველას და გასინჯე. თუ არ გვინდოდა აჰა, აქ გადავდებ. ბიჭო, გასინჯე. ყარს არ გვინდა, არ ბიჭო რა. პატარა ფეხის ერთი პატარა. არა ძმაო, ყარს, ხო ყარს? ხო. მომაწადე ალექსანდრე. აუ ეხა იმინა გული აგერივა. ცო რა. აქ არ ჩაატარო, იქიდან ჩაატარე რა. ფუ. რვა ფეხა თუ გიყვარს, რომელიც არ არის ბევრი ადამიანი ეგეთი. აუ იმენა არ მომეკარო რა ვინ ხარ, რვა ფეხა ხარ კაი რა. რა ზღვის პროდუქტები, სხვა არაფერი იყო შიჩი. აი ღამე მე მგონი გული ამერივა აცის გამო. ეს არ არის. ჰა? ეს რაღა არის? ცუდია? ბიჭო. აი ხო გითხარი? ეს ძალიან მაგარია. აჰაჰა. ჩემ საყვარელი. მე ადრე ვჭამდი ამას. მართლა. რას ჭამდი? ამას ვჭამდი ერთ. კაი, ერთ წამი გაჩვენებთ რა. აი, ნუ გადავუღებ. რას ჭამდი? ანუ ეხა უყურე, მე და ბებო და პაპა რო ვიყავით იქ, მეგობრები გავიცანე, ორი გოგო იყო და ესენი მოაგროვეს. მამა, იცი რომ რაღაც ბუგზი დაგდივს? და შეწვით მერე თუ რა ქნით, ალექს? აუ, ხო. შეწვით? ხო. თქვენ მომზადეთ? ვინ გოგოები ბიჭო, ვინ მიდიები? შენ ნორმალური ხო მეცი ერთი რა. სველი რატოა? ნელა, ნელა ხელზე არ დაგეწვა. სველი რატოა? მოხარშულია. მოხარშული? გაგიხსნა? რო გამიხსენე. ეს კაია. იცი რა მამა, უფრო კაი იქნებოდა რომ ბურთი ქონდეს. ბურთი და ბრილიანტები და ეგ ფულის გამო ჭამ. კაია? კაი, ალექსანდრე. მართლა ცუდი არ არის თუ ეხლა პროსტა მსახიობობ? არა, მოხარშული არ მიყვარს, შემწვარი მიყვარს. შევწვით, კი არ მოვხარშეთ. 10-დან 8. ო, მართალია, ჩაატყე. ცუდი არ არის. პოსლიკ. მარის გადავაწადო. ჩემი მეგობარი. ცარიელები არის ხანდახან, აი თხილივით არის რა. აი ეხლა არ გადმოვაბუთ ხო მაშინ. კაი. აა ხო გითხრა. აიღე და მოკიდე ხელი. მოკიდე ხელი. გემრიელია, იმის გემაქვს. რაღაცის ოღონდ ვერ ავხვდები. მოვრჩი. კაკოს ვიდეოები თუ ნახე და რას ფიქრობ? ნახე და ჩვეულებრივ ნორმალურ და ბანძია. აა. აი ეს ჩემი ისა წავიდა. და კაია. ჩემი ისა წავიდა. განსაკუთრებული რა, ანუ ტური არის, სადაც შეგიძლია რომ შენც წახვიდე შეჩემა. ანუ ეგ მიუღწეველი ხო არ არის? ბოლო ვიდეო ნახე? აი ჩრდილოეთ კორეა კიდე მიუღწეველია რა. მართლა გეუბნები. ანუ უფრო ბევრად რთული არის. რთული მისაღწევი ჩრდილოეთ კორეა. არა, არა, ბიჭო. ბანდა. ბიჭო, ტურ მენეჯერთან მაყუდს იხდი და მიდიხარ, შეჩემა რა გჭირს? ხო, მაგრამ წვალება ხო არის მაგარი. იქ სირბილი ამაზონში შეჩემა. ახლა იუთუბერი თუ ხარ და სირბილიც არ გინდა, რავი, შეჩემა, აჰა, იჯექი ჭამე საჭმელი და ფული ეგრე მოვა. ფულის საჭმელი. აფრიკაში რამდენი ხანი ვიყავი? 12 საათი გზაში არ ვიყავი შეჩემა მზეში. ანუ ფეხი არ გახსოვს რამხელა მქონდა. სპილოს ფეხი გახსოვს? ერთი ფეხი დამრჩა მანქანაში გარეთ. ტენტიანი მანქანით მივიდიოდით ეს ხალხი რო ვისხედით, ერთი ფეხი გარეთ დამრჩა მზეში 12 საათი. რო ვერ ვგრძნობდი რო გადმოვედი. აი, ფეხი ჩემი. დაჟე ვიღაც გერმანელი ექიმი რო გავიცანით გახსოვს? იმას სპილოს ფეხს უმკურნალობ მეო რა, ეგ რაღაც დაავადება და ეგრევე სახესთან დაუდე ეს ფეხი, მას კი this is elephant nog no no. შეკითხვა ალექსანდრეს. გორში რო გიშვებენ მშობლები როგორ ერთობი ხოლმეო? ეხა იქიდან არის მოსული. 1000 ბილიონი. რაი ბიჭო? სახეზე ეფარება. რაი ბიჭო? 1000 ბილიონი. გორულ სად იკიდებ ხოლმე? რაი? ჰაინა ჰაი. კაი გორერი ხარ რა. აი გორში რითი გაერთე ეხა აბა? მაინკრაფტი და აუზი. მაინკრაფტი და აუზი? ხო, დადგეს აუზი. გორში? ხო, დადგეს. რა უნდა გორში აუზსა, ვაფშე აზე არა. გორელი ალექსანდრეს შეკითხვა, ჩიფსი თუ შოკოლადიო? ჩიფსი. დორიტოსი. დორიტოსი და კრევეტის ჩიფსზე რა ფიქრობ, ალექსანდრე? კრევოლი რა არის? კრევეტის ჩიფსი. ესა? ეს ის არის ზეთში რო ყრე. ვანო, აი. ეს რა ფერადია? რეინბო ფერად. ეს არის კრევეტის ჩიფსი. აბა. კაია. არაფრის გემო არა. ხო. ჩავჭე. მომენტ არ ჩემი. გემო ვაფშე არა. ხო. მოწვიტავ თვალი გაიგებ. გემო ვაფშე არა აქვს. კრევეტის გემო არა აქვს, ალექსანდრე? ბოლოს აი სადღაც. აი ცოტა რა. ქონიო რჩება და თუ ჩემს მოილოკავ მანდ არის კრევეტის გემო. ატო აქენი. სანამ ჩააფუხტ ალექსანდრე. დღეს აი ზღვის პროდუქტები ვისაც მოწონთ აი. ხო, რატო გევას, მართლა რატო გევასებთ ამ. ესეც კაი არის, ნუ გამოვიძახებთ, მაგრამ ის თავიდან ვაფეხა არ ვარკვევ. რა გიზდა ნეტა ეგ? ნუ ამას დუჟი ზდის. ის ვაფეხა ინდოელებმა გამოიძახეს ჩვენთვის. დაცემილია. დაცემილია. ვა! აი ეს რა კერძია? ეგ რა შეჭამე. რა? აი თუ გამოიცნობ, მეც აი ნახე კაცში რამხელა. ა ნივრიანი რაღაცა არის ეს. მარტო ნივრია, მარტო ნივრი. ცხრა. რავი შეჭამა. მეტი. ხო 15. მეტი. 20. მეტი. 30. აი გააჯვი. ერთი ლარი. ბოდიში. რა ღირდა შენ? მეტი. 25. მეტი. აი ახლა 28. მეტი. 34-ზე მეტი? რა ღირდა რა? 31-ია. რა ღირს? 39 ლარი ღირდა. 40 ლარი ღირდა. აი მართლა მაინტერესებს, ანუ რას დავიძენია? Fish point. Fish points მინდა მივმართო მართლა. ძია გენაცვალოთ გიორგი, ცუდი არაფერი, რვა ფეხა იყო იდეალური, ჩიფსებს გემო აქვს. ანუ 40 ლარიან კერძი რო აი ესე გადმოსული მოდის ჯერ, ეს ნიორის ეტყობა ფასეული არის თორე. და კიდე კაი რამე მოყვება რომ ვჭამო თორე. არა, მერხი ორის დანაჩანგალი უნდა მოყვებოდეს. რა არის შეჩემა? მამა. ხაშის გემო აქვს. მოეწონა. მამა. სახეზე შეეწყო მოეწონა. მამა. სუპი ვიღაც შევჭამია თუ რა. გასიჯ ალექსანდრე. არ მინდა მე მადლობა. 40 ლარი ღირს ალექსანდრე. რა? 20 ლარი. ე. ბიჭო, ეს არის სქელობს როგორც. ეს წითელი ართი რატო სქელობს ძალიან მაგარია. ქართულად თუ იცი შენ დაწერე. სქელოფსი რა არის ქართულად? არ ვიცი რაც მართლა ზემო აზიური ზვიგენის მარცხენა ბარძაყი რო იყოს 40 ლარი, აი ალექსანდრე არ გაინტერესებს ეს 10 მილიონი? აი მე მგონია რომ ეს მომეწონა. რას გავს, იცი, აი ხაშს რო რბილები აქვს ხოლმე რა. პირსახოცები კი არა, აი ხო აი იმენა ეგ არის, ხრტილი, დიდი ხრტილი არის, ყესი ხო თუ რა. რომელიც რა ვიცი, 20 კაცის სამყოფს გააკეთებ 40 ლარად. აი ეს, აი რა ვიცი, 10-დან 2, 40 ლარად რო აი ეს მოდის და აი ბიჭო, ვაფშე პატივს არ ცემენ შეჩემა ხალხს. ნუ ეს არა, ეს შეფუთვა უპატივცემულობა არის თუ არა? ინგრედიენტია, რომელიც რთულად მოიპოვება და ძვირი ღირს. და უნდა მოვიდეს ეს გადმოსულ, გაბანძებულ, დაიზებულ, ეი? ძალიან ბევრ სალფეცკს ხარჯავ მართლა. რატო? მე რო იუთუბერობას ვიწყებდი, მაგდენი ადამი ხარჯავს. აბა მომეწონა. რა მოგეწონა? ზაფხულში რომელიმე კარგ სტუმროს ხო არ უნდა ბარტერიო, კითხოთ აქ არის. მეგობრებო, თუ გინდათ რომ ალექსანდრემ დაისვენოს თქვენ სასტუმროში, მათხოვრობის ლეველი ნომერი 3-ია. ვერ ვნახეთ კარგი, მაგრამ იმედია ვინმე გამოგვეხმაურებით, რომელიც სრულ მზადყოფნაში იქნება ჩვენი გუნდი, სულ რაღაც 6 კაცი ვართ, დაისვენოს რომელიმე სასტუმროში. და 7 ლარი. ჩვენი მხრიდან, რა თქმა უნდა, ვიდეოს გადაღებით და ალექსანდრეს რივიუებით, კრიტიკული რივიუებით, ხო? მამა, ხო იცი რაც უნდა უტყვრა? რა? იწერეთ. იწერეთ არხი და ლაიქით. აი მე ალექსანდრემ თუ იცი სკოლაში დავალებების კეთება რომ მოუწევსო. რა არის ეგ? დავალებების კეთება რომ მოგიწევს არ იცი სკოლაში, დავალებას მოგწევ და სახლში უნდა შეასრულო. მე არ ამცალია. კი. შენ თიზავ ხოლმე? მე კი. იმენა. 2 და 2 4-ია. 2 და 2 4-იაო. სო. შენ გადახვედი პირველ კლასში? ეხლა მეორე კლასის მასალა. ორჯერ ორი? რა ორჯერ ორი გამრავლე ორზე რამდენია? ორჯერ ორი? აა. ეგ მარტო ორია. ოთხი. ეხლა ორჯერ ორი რამდენი? მაგრამ ეგ არ უნდა იცოდე წესით, იმიტომ რომ სკოლაში ხო არ დადიხარ ჯერ. 2 და 2 4-ია. 7 და 7 7 და 7, აი ეგ მეც ანუ შენ თუ გქონდა 7-დან 7 მე ვიცი რა, ანუ 7-დან 7 ნიშნავს, რომ 7-დან 7 კაია და ეგ არ ვიცი. მამა, გამოიწერეთ კი არა. და უცებ ერთ წუთი ეს არის მინიშნება, რომელიც ეხა ეკრანზე ჩანს. აბა გამოიცანი ძმის სულის ნაწილობა ძმდაო. პაკა. არა, მარტო მაგითი ვერ გამოიცნობს, კიდე ორი უნდა ნახოს, რომელიც მერე იქნება შესული. აა, სამწუხაროდ. აა, მაგრამ ეს მეორეა. ოპა. ეს უკვე მეორე, ვახ, ჯანდა. გადმომიგდე მე მესამეს დაელოდეთ. კაი, ერთ წამი არ გახსნა ის რამე ისეთი არ იყოს. აუ, არ წამი თვალები დავ. აუ, არა, გაზდის. გიყვარს ეს რა? მე არ ვიცი რა. აუ, ლაფტერი! ლაფტერი, ლაფტერი. აი, მითხარი ხოლმე რომ აი ზღვის პროდუქტს ვიძახით მახლა და აი თვალები ნახე. აი ამან აი რა გახელილია ნახე. ლაფტერი შევჭამ მოც. ეს ეს ძალიან გემრიელია მამა, არ გიყვარს? გადამაღებინე დადე. ეს ანუ თვალი შევჭამ. ანუ აი თვალი შევჭამ, მოდი ბიჭო ყურე. არ გვინდა თვალი ზაზე, ანუ ხერხი შვიდის ბავშვი. მამა კუდიდან მოვაჭარე ხოლმე. მამა შეგნით ნახე რამდენი ხორცი აქვს. უბრალოდ. გიყვარს? კი, მინახია. ნაჭამი რა აქ ალექსანდრე? გიყვარს და მინახია. არა, მაგრამ ერთხელ ლობსტერი ხო ჭამე ერთხელ. მოგვხვდა, ბოდიში. რა მომხვდა? აქედან გამოისროლა ლობსტერმა. გამოსინჯე. ანუ ნაჭამი არ გაქვს, ანუ. ეს უნდა შეჭამა პირველად. პირველად უნდა გასინჯო ლობსტერი? ხო. მამა გენაცვალოს რაღა ამ კომპანიის ასაჭამ. სადმე ბათუმში რო გეჭამა. არა, ალექსანდრეს ზღვის თევზი და რაღაცეები ძალიან უყვარს. ალექსანდრესთვის გამოვიძახე. კაი არის. კიდე კაი გარჩეული არის, რომ აი ეს შუაში სწორნაწლავი რო აქვს, აი მართლა. ხმები ხო არა? შეხედე. აი ეს უნდა ქონდეს შენი აზრით? მაგრამ ნუ ეგ გარჩეულს არ უნდა ქონდეს და გაურჩევს. ბიჭო, თევზის მოხარშულია უკვე შეჩემა, რა გაურჩევეს? უნდა მომაკვიჩო რა. ერთი მომაკვიჩებინე რა. ერთ უნდა მოვაკ. რას ვქია, როგორ ამოიღებ? უნდა მოვაკბიჩო ერთი. ჩვეულებრივად წინიდან ამოიღებ და გამოწევ და გამოდის. შეიძლება მოვაკბიჩო უბრალოდ. აჰა, ბიჭო. უკან აქ. არა, ეს ჯობია. ესა? ეს კაია. აი, თევზისნაირია რა. ხო. თევზია თან რა. თევზი, თევზი. აი, შევჭამო. დღეს იქნება, აუ, შეჭამე. საქართველოს ბანკის სეგმენტი. კიდეა ბევრი? აუ, არ გასაგრო. კაია? ხო. მახარ პოკერის ტურნირზე ხმა არ ამოგიღია და მამას მადლობა უთხრათ ესეთი პროექტის გაკეთებისთვის და თან კიდე ერთი ორი შანსი რომ მოგცაო. მე არავის შანსი არ მომცა. მე ვარ თვითონ პროფესიონალი. გუშინ უყურე სხვათა შორის მთლიანი პოკერის ტურნირს. იქით ნახე ობობა. ყველას აბსოლუტურად. მამა იქით ნახე. არ ვიცი რა ჯანდაბა დამემართა, პროსტა აი მაგ თამაში როგორ მოვიდა. ვაფშე მთლიანად. მთელი პოკერი მიდის, აი უბრალოდ ორჯერ ორი ოთხი არის. მამა, მამა. და ეხლა ძალიან გავაანალიზე რაღაცები, იმედია დღეს მივდივარ მეორეში და გაიხედე. მომეწონა უბრალოდ მინდა. ამე მერე, ჰა. მამას უბრალოდ მადლობა. მადლობა ლევანს, მართლა მე მთელი გულით მინდოდა რომ ეგ პროექტი მე გამეკეთებინა, მაგრამ ძალიან კარგმა ადამიანმა დაიწყო, ამიტომ არა მაქვს ის გრძნობა და შური და სიბოროტე და ალფა სახლის პროექტში წინასწარ შენატანის გარეშე 890 ლარად, რო შეგიძლია ბინდის ყიდვა, მართალია ეგო? აა გაიზრდი. აი სარეკლამო ტექსტით შემოვალ და ესე უცებ პროფესიონალურად ალფა სახლში შეგიძლიათ 890 ლარად შეიძინოთ ბინები. ეხა PM-ში მე ნუ მომწერთ მახარ გავაფორმოთო და რაღაცეები. ალფა სახლს შეგიძლიათ მიწეროთ და ყველა დეტალს, ვისაც ბინის ყიდვა გინდათ, უბრალოდ მიწერეთ და ყველა დეტალს გეტყვიან. სალათია თუ რა? ხუთწლიანი შიდა განვადებაა, მოკლედ რო გითხრათ. რაღაცა ისინი არ არის. რა ამოვიდა სუნი ახლა. აუ ამას არ მე თუ შევჭამო ის მე ვიყო. აუ მასკაი კაპუსტაო შეჩემა რა სასჯელად ვიყენებდით ხოლმე. როგორ გიხდებათ ფერი? აუ რა კაია მე აუ ეცა? გაწი თავი. ხო ეხლა მწვანე შევჭამო. არ შეჭამო. როგორ უნდა შევჭამოთ? არ არის მამა ზღვის პროდუქტი ხელით იჭმება. ეგრე გადაწყვეტ. 40 ლარს შეჩემა ლარიან ჩანგას ხო არ რა? რატო ჭამ ბიჭო? გასინჯე? მ. როგორ? ეხლა ხალხს რო ავუხსნა გემო ალექსანდრე რა. აი ეხლა ამ ხალხი ნეო ამიწია ჩემ. ხალხი რო მიხვდეს რას ჭამ. შეადარე რამეს. ანუ ხო იცი ანუ ესე რომ უნდა აწრუბო ხომ ამაებში როა. სპაგეტი? ხო. ხო. და ეს რაღაცეები, მწვანე რაღაცეები. ლაფშა, ლაფშა. მწვანე რაღაცეებით რო აქვს, ხო იცი? ხახვი. და რო აყრია ხო, ხო. მწვანე რაღაცეები რო არის. აი ეგეთი გემო აქვს. აი. და მწარე როა ეგეთია. გადი. ანუ შუაში ხო არ დაჯდებოდი შეჭამე, ეჭამე, გასინჯე რა. რა უნდა გავსინჯე? აჰა, მე გავშინჯე მამ ხელას. ახე, აზზე არ არის წაყვანის იმე, ყველაფერს გვერდზე დებს მახარა. ალექსანდრე სინჯავს. აი? ყოჩახ ალექსანდრე. ნუ ახრამნებ, თუ რაღაცას ჩაგარ. ალექსანდრემ თუ იცის რა სიტყვის მნიშვნელობა მე ამას შევჭამ აქ. შატალო იცი რა არის? რა? შაკალი ხო ხარ შენ? ხო, კაკალი. ხო და შატალო არის სკოლიდან რო იპარებ, არაფერი. ბავშვს მე ასწავლი რა. არაფერი მამა. კაროჩე ანუ მაიკ სკოფილდი ხო იცი? ოღონდ სკოლაში. ეგა. ტატუები უნდა გაგიკეთო და თუ ისე გამოიპარები ხოლმე ვერ შეგამჩნევენ. იმენა მაიკ სკოფილდი, მე ვიქნები მაგის ძმა. ლინკოლნი. დიდი. სულ აღარ მინდა. ნახ, აი მე. კაი ბიჭო, გაანებე თავი. მომეწონა! წიწაკა რატო აქვს იცი რომ ის საშინელი გემო გაუქროს. ალექსანდრეს ყულაბა თუ აქვს და რამდენი აქვს შეგროვილი დაახლოებით თუ იცი? კი, 3800 ლარი. რა, რასა უნდა? რა? 3800 გაქვს შეგროვილი. ბიჭო. მე ხა ტესლასთვის აგროვებს მართლა. მართლა. აი მართლა. 12 წელს რო გახდება ტესლათი შემოგრეალდეს და დავიბოღმები კიდევაც, ჩავარტყავ რაღაცას. მე ხომ ათხოვებ ხოლმე ძმა? კი. ეს აი, გავიტანო? თუ შენ მანქანას მათხოვებ არა, რატო დავამთავრებ თაშიკო. კი, აუ ბიჭო, ყველა კერძი რაც ძვირი ღირდა არის მსუბუქი. დინო ესე გინდა? ძვირი ღირდა მე მგონია. დინო გინდა მეთქი? არა, რაღაცა აი. დინო გინდა? მაინც არა დინო. დინო. რა არ მაჩნე? რა არ მაჩნე? კადრი, კადრი, კადრი. ეს როგორ არის? ძა მაგარია მამა. რა არის ეს? რა არის? მე არ შევჭამ. ეს არის კაი სუნი აქვს. მატლისუფი სუნი რატო აქვს? მატლისუფი სუნი რატო აქვს? არა, უსუნე რა. მატლისუფი სუნი ხო აქვს? ვაიმე რატო არის? ეს არა რაღაცა არის, ხო არ გაგვისინჯია. რა კომბაინი გეტაკა შვილო. გასინჯა მახამე. გასინჯავ? მე მადლობა არა. მაგარი მამა. მიდი, მიდი გასინჯე. არა, შენ არ მე მეთქი ჭამს. თვით მრავი მოდის. კაცი რა ტიპია. ვიზია ჩემ. ალექსანდრე ხო კარგია, მე რო გიკეთებდი. თვითმირავი მოდის კი გაცუდა. მოდი, მოდი, მოდი. აია. 10 და 10 მართლა. ბიჭო, არ იქნება ეგეთი ცუდი, აი რატო? გაშინჯა ხა? კაი ესეც. ნატო რა კაცი. 10 ჯექი უკან. თუ არ მოგეწონა გადააფურთხებ. ავიღებ. კაია, 10. აბა ეხა პოსოლე კი ყარ თუ მიიყარ იმენა. აჩკო ეძახის 10-დან 8-ო. შეიძლება უფრო მეტსაც წერს, მაგრამ ფიზიკურად მეტი საშუალება არ შეჭამო. არ შეჭამო ეხა გაჩერდი. გაშინი? არ შეჭამო მეთქი. რა მეწუწება შეჭ. აი ჩემი. მის გათამაშება მე ვკითხე დაისვა უცხოეთში თუ ვარ WhatsApp-ზე რომ დავრიყო. თუ ნებისმიერ წერტილში შეგიძლიათ იმ ნომერზე რაც იქნება WhatsApp-იდან დარეკოთ და მიიღებთ დისტანციურად მონაწილეობას. ან თქვენ გექნებათ ერთი უფლება და შეგიძლიათ აქედან ვინმე ისაქნათ ამონაწილეოთ, ან იქიდან ჩამობრძანდეთ, ეგეც არ იქნება პრობლემა. მოკლედ, მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში შეგიძლიათ ბინა მოიგოთ. იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ პროტები და არ ვართ ორიენტირებული. ნუ ეგინები. ბოდიში. არ ვართ ორიენტირებული იმაზე, რომ ამითი ნახვები დავწეროთ. ჩვენი გულწრფელობა არის იმაში, რომ ეს ბინა გვინდა გათამაშდეს მართლა ღირსეულზე. აი, რო შეხედავ და ეკუთვნოდა რა. აი მაგას რო იტყვით, ჩვენი გამარჯვება ეგ არის მათა მაგარია, მათა მაგარია. მამა, ხო შენ უნდა თქვა. და ამ დროს ოპა, ეს იყო ბოლო ფოტო. მამა, PlayStation-ზე და კომპიუტერზე ხო იცი ერთ უნდა გადმოიწერო. ხო. უთხარი. მზად ვართ? უთხარი. ერთი ხა უნდა გავუძვათ. თან წვენი რო არ არის ბიჭო, აი. მე. აჩმა რაიდა? ხელი, ხელი, ხელი. ეს კადრი მინდა რომ შემოსახო. აქედან თევზის სული ამოვარდა. ეწამე ერთი გასინჯი შიგნით რო ჭამ. შენახოთ რა. ოფ, ქაბა მე მადლობა არ მინდა. მაგას ვერ შევჭამ. რატო? რა მე ღორი შეიძლება შეჭამო და შენ არ ეჭამ. ეს მართლა კაია. არა. გასინჯება? ნახე სახეზე უყურე რა. აი სახეზე უყურე რა იმე სახეზე. ძალიან მაგარია. უ! სახეზე უყურე. ძალიან მაგარია ბიჭო. სახეზე უყურე. პროსტა გასინჯებს ხო? სახე არა, ძალიან გემია. თაღო. რა? სუნი არ აქვს. ისა გემნერია? აუ არ მომეყანი ვაფშე. აი ეს ჩაყბიშე რა. მიჩალიჩებ იმენა ეს ხო იტალიაში რო ვიყავით კიდე იქ ვულკანო შევუკვეთე პიცა და აი იმენა ტანკერი იდო ზევიდან, აი თევზსაჭერი გემი იდო. დღეს გვექნება სეგმენტი. აჩიკო ეხა ამზადებს, მამიკო. აჩიკო წავიდა თქვა საქართველოს ბანკის სეგმენტი მოვიდა, კითხვები და პასუხები. შენ რომ მიგებ ხოლმე, მაგრამ ეხა უკვე მომზადებული მოვედი. დღეს გვაქვს განსხვავებული ფორმატი, მამა და შვილო. ამჯერად სისწრაფეზე და გამჭირე ხოლოზე იქნება. რომელი? ორივეს გექნებათ შეკითხვები რა. 8 არა, დასწრებაზე არ არის. 8 შეკითხვა იქნება, 8 შეკითხვა ალექსანდრეს და 8 შეკითხვა მახარას. 8. ნახევარი წუთის განმავლობაში წამზომი ჩაირთვება. დრო სანამ არ მოიწვერება, ვისაც მეტი სწორი პასუხი ექნება, ის არის გამარჯვებული. რომლით დავიწყოთ? ალექსანდრე. არა, შენ ხო. 30 წამი და მოიტა. ჯეირანი ითამაშეთ თუ გინდა. თუ გინდა ჯეირანი, მოდი. ჯეირანი. ჰა? მე? შენ იწყებ. კაი, ყურადღება. გამარჯვებული მიიღებს საქართველოს ბანკის საჩუქარს, რომელსაც შემოვიტანე გამარჯვებულისთვის. ოპა. ეხა სხვა რამეა? კაი, წამზომი მზად არის. ალექსანდრე, ყურადღებით მომისმინე. დრო დასაკარგი არ გაქვს და სწრაფად უნდა მიპასუხო ხოლმე. თუ სწორი პასუხი არ გაქვს, მითხარი შემდეგი და შემდეგ შეკითხვაზე გადავალ. თუ არ იცი იმ კონკრეტული შეკითხვის პასუხი, კაი? დავით, მითხარი. წავიდა. რომელი სუპერგმირი ისვრის ობობას ქსელებს ხელიდან? ხელიდან? ხო. სპაიდერმენი. სწორია. რა ხელსაწყოს ვიყენებთ ხოლმე ხის დასაჭრელად? ნაჯახი. სწორია. სხეულის რომელი ნაწილი გვეხმარება ფიქრში? ფიქრში? გადადი შემდეგ შემდეგი, კაი. რომელ ცხოველს აქვს ძალიან გრძელი კისერი? ჰა? მიდი ბიჭო, დრო გადის. რა გინდა? შემდეგი, რამდენია 2-ს დავუმატოთ 3? 2-ს დავუმატოთ 3? ხო. 5. სწორია. რას და მორჩა დრო. რა? მორჩა დრო, კაი. შენ სწრაფი არ იყავი და ჩემ ბრალი რა არის? აა მაგას გემე ნელა ბაზრობდა. იმენა ძმა. მე მე შენს გამო წავაგე. ბუინობა რა დაიწყო, ისე. აბა რა, ბიჭო, რა. ვერ ვიტან. აი, ალექსანდრე, შენ ქონდა 1 2 3 სამი სწორი პასუხი. სამი სწორი პასუხი. ჟირაფი, მაღალი კისერი. დამაუთმო. მე შემდეგი უნდა ვთქვა, მაგრამ ის ნელა ბაზრობს და ბლუყუნებს. აი, ყურადღება. ჩემი თვალა რა. ხო. სამი სწორი პასუხი აქვს შენ, ალექსანდრე. ეხლა ჩემი თვალა. სამი სწორი შენ პასუხი. იყავი ნელა. ხო, ჩემი ბრალი არის, მაგრამ სამი სწორი პასუხი. არ წაგიგია ჯერ შენ, რომ ახლა რამ ნაკლები. კაი, ყურადღება, მითხარი დავით. მე რა, ჩვენ რომ მახარ, კაი, გაჩერდი. თავიდან. გავ მზად ხარ, მახარ. მედი. საქართველოს ბანკზე სანამ შენზე გადავალთ, ორი სიტყვით უთხრათ. საქართველოს ბანკი, განათლების მთავარი ხარდაჭერი არის საქართველოს ბანკი, მეგობრებო, და ჩვენი ამ სეგმენტის განათლების, მამაშვილის განათლების შეჯიბრის სპონსორია საქართველოს ბანკი იდეაში. ყველანაირად ცდილობს, რომ ყველა ეტაპზე სწავლას და ადამიანის მონდომებას დაუჭიროს მხარი. ამ შემთხვევაშიც, კარგი ბიჭო, გეყო ეს ხელის ამ შემთხვევაში ჩვენთანაც ჩვენი მხარდამჭერია ამ სეგმენტის საქართველოს ბანკი. ასევე განსაკუთრებით უჭერს მხარს საქართველოს ბანკის STEM-ის განვითარებას. ასევე მაშიკოს ეგონა რომ მე ვეღარ დავძენდი, მაგრამ STEM ოლიმპიადაც არის კიდე, სადაც შეგიძლიათ რომ მიიღოთ მონაწილეობა სკოლებს და გამარჯვებული მიიღებს 10,000 ლარს და ძალიან ჩემ დროს რო ეს ყოფილიყო, ალბათ უფრო მეც ვისწავლოდი, იმიტომ რომ ინტერესი არ მქონდა ხოლმე, ანუ ინტერესი არ იყო რა თავის დროზე. ინტერესი. განათლება.ბოგჯი, ეგეც ლოგიკურად გადაება ნებისმიერ განათლება ბოგჯი, შეგიძლიათ შეხვიდროთ და ნებისმიერი ინფორმაცია იხილოთ რამე სიახლე ხო არ არის ემანდ სასწავლო ეხლა კი გადავიდეთ მთავარ ამბავზე. ალექსანდრე სამი სწორი პასუხი. მე ბიჭო, რა მთავარ ამბავზე დროზე რა. მახარას შეკითხვები. ჩემი წვეგენი იქნება, ჟირაფს კისერი აქვს. მახარ დაასახელე სატურნის ერთი ხანამგზავრი მაინც. ვენერა. არასწორია. არა, მოიცა. შემდეგი, რომელი ცხოველი არის ძუძუმწოვარა, მაგრამ თან კვერცხებს დებს? ქათამი. არა, რა ქათამი? არასწორია. ეწამი. რომელია დედამიწაზე ყველაზე მყარი ბუნებრივი წარმონაქმნი? ტიტანი. არასწორია. მათემატიკის რომელი მიმართულება იკვლევს ფორმებს და სივრცეს? ალგებრა. არა, გეომეტრია. ელექტროენერგიაში რამდენი ვატია ერთი მეგავატი? 10,000. არასწორია. შენ ბიჭო! ყურადღება. მიკერძოებული არის, აი საჩქარი დაწმენებული რომ შენთვის არის ნაყიდი და მე პროსტა ვიჯექი, ანუ ბიჭო არ შეიძლება ესე რა. ბავშვი ვარ. გავე, შენ ბიჭო ნუ მანიპულირებ, გაიგე ბავშვი ვარ. ჩემი ბრალი რა არის? ანუ შენი კითხვა უნდა გამოიცანო. შენი კითხვა იყო რომ ჟირაფს მაღალი კისერი აქვს თუ დაბალიო და ჩემი იყო ვენერ აი მიხეილ ცაგარელს ვგევარ? იქნებ გვანახო პრაიზი რა არის? რა პრაიზ არა. საჩუქარი ალექსანდრე, რომელიც მერე გახსენი ალბათ არ არის და მერე გახსენი. ეს რაღა არის კაი, ესენი ესენი მომეწონა მე. ხო, ძალიან კაი, ალექსანდრე. ალექსანდრე, კიდე ორი შეკითხვა იყო, პროსტა ხო არ დაგისვა ეგ ორი შეკითხვა, მაინტერესებს უპასუხებ თუ არა რა. რაც ვერ მოვასწარი რომ მეკითხა შენთვის. მიდი. მიკროფონი მიეცი. რას იყენებ ხოლმე კბილების გამოსახეხად? კბილის ჩოხტი. ო, სწორია. რატო ფიქრობდი ამდენს? მართალია. და ბოლო შეკითხვა იყო, პროსტა მაინტერესებს უპასუხებ თუ არა. 1-დან 10-მდე რამდენად ღიპი აქვს მამას? 1-დან 10-მდე? ძმა. 50 კილო. სწორია, მართალია. ბოლოს ეგრევე გამოვიცანი. ხალხო, გულები გამისპამეთ, ძალიან რა, ხო? გამოვიცანი? ავ იჯექი შენ და აა ეგ ხალხი და ავ მე ცუდ ყველას მივხვდი ეგ შენ აქ. სად მიდიხარ ვა? კაი იყო.